მოგესალმებით. მე გახლავართ რუსუდან აბრამიძე და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ნიკოლ ორთქიფანაძის ნაწარმოებზე შელოცვა რადიოთი. მაგრამ სანამ უშუალოდ ხატრულ ტექსტზე გადავიდოდეთ, მინდა ერთი პატარა საფიქრალი გაგაცნოთ. ერთ გენიოსს ეკითხეს: რა არის ხელონებაში მთავარი? რა? თუ როგორ? და გენიოსის პასუხი იყო ასეთი: ვინ მე მგონი ძალიან ადვილი მისახვედრია, რა იგულისხმება პირველ ორ ნაცვალსახელში, რა და როგორ. ანუ ხელოვნებაში თუ ამგენიოს დავუჯერებთ, მთავარი ყოფილია, რას წერს ის, როგორ წერს ანაკეთებს ამათო იმຂანდაკებას თუ ვინაკეთებს ყველაფერ ამას. პირველი ორი ნაცვალსახელი მეტნაკლებად გასაგებია, ხოლო რაც შეიხება ვინ ეს ნათვალსახელი მე ვფიქრობ, არ გuliskhmobs ხოლო ავტორს. ვინ ასევე შეიძლება იგuliskhmebodes თავის უფლად მკითხველი გააჩნია, ვინ კითხულობს ამ ნაწარმოებს. ასევე ამ ვინში შეიძლება იგuliskhmebodes იდეა, რომელიც გასულიერებულია, იდეა, ანუ რა მოაქვს ამ ნაწარმოებით ხელოვანს, მკითხელანდე, ანუ ჩვენამდე. ახლა კი აი ამ თანმინდევრობით დავიწყოთ ფიქრი. რას წერს, როგორ წერს 20 წელს და ვინ როგორ აღიქვავს نيكოლ ორთქიფანაძის ამ араჩეულებრივ მოთხრობას შელოცვა რადიოცი. დავიწყოთ უშუალოდ სიუჟეტის გახსნებით. შელოცვა რადიოთი. რა თქმა უნდა სათაური იფყრობს უპირველეს ყოვლისა ჩვენ ყურადღებას. სათაურში ვე რაღაც იदुმალება და მოულოდნელობა. თითქოს ორი განსხვავებული კულტურა, შელოცვა და რადიო, ხო? და თანამედროვე ტექნოლოგია. შელოცვა რაღაც ასოცირდება ძველთან, ტრადიციულთან. და نيكოლ ორთიფანაძე სახასეათებს სათაურის კიდევ უფრო და კონკრეტება. და აი ამ შემთხვევაშიც იცით რომ სათაურის ქვეშ ის ფრჩხილებში მიაწერს ასეთ ფრაზას: დიდი გოდების მცირე ნაკადი. திディங்கோება ალბათ საქართველოს ისტორია, ხოლო მცირე ნაკად მე-20 საუკუნის დასაწყისის ადამიანთა ყოფა, რომელზეც შელოცვა რადიოთი იწერება. ეხლა კი ეპიგრაფი, რომელიც ასევე წარმგვარებული აქვს ნაწარმოებს და ეპიგრაფში ორი ფრაზაი ქცევს ჩვენს ყურადღებას. ერთი გახლავთ რუსთაველის ცნობილი სტროფი, ეს სტარიელის სიტყვები, სადაც ურადორს нас შეცვლის نيكოლა ურткиფანაძე ისიც იმითო რომ კამერიის ელიის ცხოვრებას მოარგოს, რას მიქნევდით, რად გინდოდით ერთマネცარი თავგვანდით, თქვენ მორჭმულნი თამაშობდით, ჩვენ ტირალნიღაც ბანდით. და აი აქ მიქნევდით და გინდოდით, ეს ორიზმნა შეცვლილი აქვს შეგნებულად მწერალს. და თუ რატომ და თუ რითი ერგება ეს ორი სიტყვა, ელიის თავгадаსავალს ეს მოგვეანებიც ნახოთ. და მეორე ასევე ძალიან საინტერესო საფიქრალი, ეს არ სისხლი ჩემი თქვენთვის და მრავალთათვისდან ეული მისატევებლად, სოდვათა და გასაწამებლად ციцоცხლისა. сахарებიდან მოყავს, თუნდაც არ არის сахарებიდან პირდაპირი ფრაზა, შეაჯერებს რამოდენიმე ფრაზას და ამ მონაკვეთში ყურადგენას იქცევს სიტყვა გასაწამებლად. რა გამოდის, რომ ქრისტე მოვიდა ამ ქვეყნად, რომ თავისი სისხლით სოდვები მიეტევებინა და ადამიანები გაეწამებინა. რა თქმა უნდა არა გასაწამებლად ამ შემთხვევაში რუსთველისეული გაგებით უნდა გავიგოთ. გახსოთ რუსთაველთან არის, როდესაც ავთანდილი ბედნიერი წუთები აქვს, არა სიყوارულს აუხსნის თავისი მიჯნური თინათინი, აი მაშინა ამბობს, მე ციყდილსამოველოდი შენ სიცოცხლე გამიწამე. გამწამება ძველ ქართულში დამოწმებასაც ნიშნავს და სწორედ ამ მნიშვნელობით ხმარობს ნიკოლოზ გიფანიძე. სანამ უშალოდ დავიწყებდეთ მინდა კიდევ 1 რამ გითხრათ. მთელი ცხოვრება მერთი პერსონაჟისა კინოკადრივით ჩაივლის ჩვენს თვალწინ. შემთხვევით არ ვახსენებ კინოკადრს და თუ რატომ ესეც ნახოთ ხომ მომავალი საუბრის თემაა. დაწერმე მიიწება იმით რომ შალვა გორდელიანს цолад მოყავს იოჰანეს ვახერერის ასული 마틸და მუსიკის მასშტავლებელი გერმანელი ხალბატონი და ამ ქართველი არისტოკრატისა და გერმანელი ხელოვანის კატაცების ناقოფად იបადება ქალი ქალი რომელსაც არქმევენ 엘ის ნათლობის სახელი 엘પી და ამასაც მივაქციოთ ყურადღება ხოლო 엘પી და რომელიც სასოებას და იმეცნიშნავს აი აქ აწმყოში შემოკლებულად ихсенеева, როგორც ელი, თითქოს როგორც مولოდინი, განოსაზღვრელი مولოდინი ragazzosa. და ми вакциоат курадغهба იმ გამзрделс, რომელიც შესავалშივიან ახსენები და რომელიც згапартада תקმულებათა 페рат хаლიчасуксовда. elis es is gamzdelia romlis shelotsvamats nazarmoebis bolos eli unda ixsnas da ai aseti saotsari aristokratizmisa da dakhvezili siqvarulis naqopits shesabamisievlineba kveqanas kavxsenot kargatis saotsari refreni rasats elis dabadebaze ambobs nikol ortkifanidze im tels sva araferi shematebia kartul shvenebas uh, arvic ra ar es es ეს არის ჯილდო თუ ეს არის საშჯელი? იცით რა არის? შესაძაც რაღაცა გამორჩეული ნიშნითი بادები ამ ქვეყნად და თუნდაც ეს ნიშანი იყოს შენი დახვეწილობა, სილამაზე, გრაციოზულობა, არისტოკრატიზმი. ეს რა თქმა უნდა ერთ მხრივ ბედნიერება, მაგრამ მეორე მხრივ ეს ძალიან დიდი ტვირთია. აი შარლ ბოდლერს აქვს ერთი араჩეულებრივი მოთხრობა, რაც შეიძლება რომელიც თარგმნავს უიადგამსახულდემ და რომელსაც ჰქვია შარავანდის დაკარგვა. მართალია, იქ ლაპარაკი ამ წერლებსე, მაგრამ საერთოდ ზოგადად ძალიან ბევრი იდეისკენ გვიბიძგებს ეს მოთხრობა და იქ ერთ-ერთი პერსონაჟია, სწორედ რომელიც აი რაღაც ცხენებით, ცხოვრების რაღაც დაბრკოლებian გზაზე მიდის და თავიდან ჩამოуცურდება შარავანდი და ჩაუვარდება талаხში. და, როდესაც თანამოსაუბრე უუბნებდა, რომ როგორ თქვენ, ვინც ამברוზიის ნექტარეთ საზრდობდით, როგორ შეელიეთ ამ შარავანს, შარავანს, როგორ აი ღეთის და როგორ არ დაიხურეთ თავზე უვნება ესეთ სიტყვებს. არა იცი, ასე უფრო ადვილია ცხოვრება, იმიტომ რომ შარავანდი ცხოვრება რაღაცა სხვა ტვირთი და სხვა მისია. შეიძლება ითქოს რომ ელიც თავიდანვე თავისი გამორჩეულობით, აი ამ ტვირთით და Erdroulat جيلدو და სასჯელით იបადება და აი როდის იបადება ელი, ამასაც აქვს მნიშვნელობა. араჩეულებრივად აღწევს ეპოქას, თამისტვის ჩეული მოკლე ფრაზებით نيكოლოორთკიფანიძე მერი იბან ელი უკაცრავად იბადება მაშინ როცა დაწერილია უკვე მერანი ელგუჯა აჭრდილი როდესაც ვეფხისტყაოსნის ამ ხელიხელ საგოგმანებელ ძეგლს კიდევ მოაქვს throba ქართველთათვის მაგრამ ეს არის უმძიმესი პერიოდი სამოქალაკოვის რევოლუციების და ასე შემდეგ ამას ერთხაშიი იყვის نيكოლოორთკიფანიძე და მართლაც იზრდება თუ არა ელი აი საोत्რება ирველივე абзаცი შემოდის თითქოს რაღაც შინაგანი მოთხოვნილება იმისა, რომ ელი მიპოვოს პატრონი, ხო? ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საქმрос გულისხმობთ. და اي სხვათა შორის, იрველივე საქმროელისი, რომელიც გამოჩნდა ნაწარმოებში, გახსოვთ, ეს არის графі Владимир Андреевич პორენკოვი. მეომარი განათლებული, ყველგან ძალიან მოწონებული, უკრაის როიალს, ეკუას უებрот და სხვათა შორის ფანტავს უანგაროთ როგორც ამბობს نيكოლორთიფანიძე. ნუ ერთი სიტყვით რუსი არისტოკრატი უმაღლესი წოდების წარმომადგენელი და ასე შემდეგ. და ჩვენ ხედავთ როგორი პომპეზურია მათი ქორწინება, როგორი ბედნიერია შალვაც, მაგრამ ამ ქორწის ქორწინება მხოლოდ წამები გრძელდება. და გახსოვთ ის საზარელი კადრი, როდესაც დაძინებულ ელისთან トゥラルボレンコフს შემოყავს, ასევე თავისი მთრალი მეგობრები, გადახდის ელის საბანს შემოყავს ეს მეგობრები იმისთვის რომ ხელთ უქმნელი სიმაზე, საკუთარი სოლის ხელთ უქმნელი схეულის სიმაზე ანახოს მათ. მემგონი ადვილი წარმოსადგენია რა იქნება ეს ელისნაირი ხედრის შილისთვის და აი აქ სხვა თავშორის ელიარი მართლაშალვა შვილი, რომელიც საოცარ პროტესტს გამოთქვამს ამ ენით გამოუთქმელიქმედების მიმართ და გახსოვთ ის ჩამodis მატარებიდან და ფაქტობრივად აესე ინგრევა ელიის პირველი არ შექმნილი ოჯახი, ხო, ჯერ კიდევ სათავეშივე არ შექმნილი ოჯახი. სხვა თავშორის არც ეს არის შემთხვევითი. მიუხედავად იმისა, რომ ბორენიკოვი ზუსტად იმ არის იმწოდების უმაღლესი არისტოკრატის წარმოამდგენელია, აი ბარათაშვილის სიტყვები გვახსენდება. გახსოვთ ბედი ქართლისაშვილი რომ თქვა, ერთ მოწმუნე რუსეთთან მიმართებით სახელმწიფოთა ერთობა შულის არარა სარგებს ოდეს ვისება ერთა მათ შორის სხვა და სხვა უდეს ვერ შედგება ბორენკოვისა და ელი სქორძინება იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვადასხვა ღირებულებებ ზე არიან ისინი ფაქტობრივად გააზილი მაგრამ ვინ არის ელი ბორენკოვისათვის საჩვენებელი სამუზეუმო ექსპონატი რომ აი საკუთარ ძმაკაცებთან ისე როგორც ალბათ რუსეთის იმპერიამ იტრაბახოს რუსი იმფლობელია ვისი პატრონია მაგრამ ნურას უკაცრავად ელი ექსპონატად არ გამოდგება და ამას ქვიჩვენებს ზუსტად ვაგონიდან აი სიგიჟით ჩამოსული ელი და გრძელდება შემდეგ სიუჟეტი а ძალიან мале 26 მაისი და ესეც არ არის შემთხვევითი თარიღი შეაუღლებს ელი ელის და მ სახალხო გარდის ასეულის უფროს იერონიმე შვინ და წეს მეორე корწინება მეორე кадრი ელის ცხოვებიდან და საოცარი წინათ გრძნობა ელისი როცა мамаს ეუბნება რომ რაღაც არ მიუწევს თითქოს იერონიმეს კენგული იმიტომ რომ ვე რო პატრონებს ოჯახს ხო და მართლაც ცოტა გავა ცოტა ხანი და ჩვენ ნახავთ რომ აი ეს გერონიმე შვინდაдзе ახალი სოციალური ფენა ის სოციალური ფენა, რომელმაც დამოუკიდებელი საქართველოსაა იბარა, ხომ 26 მაისს და 마თი ხორწინებაც ელიეს და იერონიმეს ხორწინებას ისეთივე ხან მოკლე აღმოჩნდა, როგორც საქართველოს დამოუკიდებლობა აღმოჩნდა, იმიტომ რომ ვეროパტრონეს, ვერც ამ დროებით მამთავრობამ, ხომ ვეროパტრონეს ელიესნაირ საგანწურს, ანუ ქვეყანას ამავე დროს არ ამხოლოდა ელიეს და გახსოვთ აი ბათუნი ვერ იტევდა ხო ბათუმის პორტი ზუსტად იმ ადამიანებს რომლებმაც ვერ მოუწეს ცხოვრება 26 მაისს შექმნილ სახელმწიფოს და ემიგრანტებად ჩაბარდნენ ევროპას რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დიდი მამულიშვილიც მაგრამ მათ შორის ის უნიათო პატრონებიც რომლებიც გაიქცნენ জেরონიმეც მატკვალს გაყვა და როგორ არის გახსოთ ერთ წინა დადაებაში მთელი ეს კადრი ნაჩვენები ერონიმე მიიმალა გამოჩდა და აი ამერიდან რჩება ელი მარტომ ამასთან ერთად შვილის მოłodინში და ძალიან მალე 엘ის შვილიც ეყოლება და აი ნათქვამია როცა ყვავილი გიყ Lars გურამძოჩანაშვილი ამბობს მაშინ კი არ цვეთ არამედ რწყავ მას და ყველაზე დიდი ტრაგედია გახლავთ ის რომ ამ წუთიდან 엘ის ცხოვრება აი ის რაც მომავალში 엘 гаივლის ევროპაში ხომ ჰექსਲੇის გაყვება ელი ცხოვრება ეს არის მოцვეტილი ყავილის ცხოვრება. თითქოს ხელის გულზე ატარებენ ეს ახალი თაوانის მცემლები ჰექსლეი, ბრომლეი, ეს გაამერიკელებული ევროპელები ხო? ხელის გულზე ატარებენ, მაგრამ არანაირი ბედნიერება ელი სულს აღარ ეკარება. რაღაც მომენტში მეხსიერებიდან ამოიშლება მამაც თითქოს თბილისის შვილიც რომელიც მეატოვა. მაგრამ ცოტახანში ჩვენ კარგად ვნახავთ, რომ ეს არ რაღაც ქვეცნობიერში ელიში დარჩენილია. და აი რაც უფრო მეტ ფუფუნებაში აცხოვრებენ, მით უფრო ხშირა დატარებს ელი წუთებს, ტანჯულ, წუთებს ხელოვნების ნიმუშთა წინ და ამაზე მოდენო შეხოდრის დროს ვინ საუბრობთ რა დატვირთვა აქვს ამ ხელოვნების ნიმუშებს ნაწარმოებში და ყველაზე მთავარი ყველაფერი მიდის კულმინაციამდე ਇწით ელი ყავახანა ბუ საიდმლო ბუში მოხვედრილი ელი ზუსტად კაველეპთან წეკვით გადაწყვეც, გამოისყიდოს სამშობლოში დაბრუნება. თითქოს კიდევ ერთი ალიუზია, თითქოს კიდევ ერთხელ გველი უნდას ზლიოს ევას შتامომავალმა, ხო? მაგრამ ხდება სამწუხარო, რამ ელი გველის ნაკბენით კുടება. I am a vnebiani tsekvis dros. და მომაკொடავის უკან ასკნელი სურვილია. мама და შელოცვა როსკანმა გამომიგსავნოს და აი საოცარი კადრი როცა მთელი მიუხენი ევროპა ფეხზე დგას პრომლეი ფეხზე აყენებს მთელ ევროპას მოდის რადიოტალღებით საქართველოს ელისუკანასკნელი სურვილი და საოცარი კადრები აი როგორ მიდიან რუსკანთან როგორ თხოვენ რომ შელოცვა ჩაწეროს ჩა ბოლოს დაითანხმებინ ჩაა წერს გადასცემენ მაგრამ გვიანია та саоцარი кадრი, ай кино кадრი, ор адიყოფა ეკრანი, ხო? ერთ მხარეს каშვეთის ეზოში შეკრებილი ელის თითქოს დამtirებლები და ამავე დროს გამખીલિકებლები, ქართველებідგან ძალიან ცოტანი. ხოლო პარალელურად მიუნხენში რა ხდებოდა ელის დაკრძალვაზე. ციდან ყავილები წვევა, აღარაფერს ვამბობ იმ საოცერ ცერემონიაალზე, რომლითაც აცილებენ ელის და ბოლოს ბოლო ფინალური ეპიზოდი ელის კანდაკება, სრულიად ამოໝარტული ელის კანდაკება, რომელშიც მოკანდაკე ელის медаლიონი, ჩარჩენილ ფერფს ჩაკირავს და ყველაზე მთავარი სათქმელი ბარათაშვილის. ელის медаლს და ღირსებას ვერავინ ვერატარებს ელის მეტი. იმიტომ რომ ამ медаლზე ბევრი საუბარია თუ გახსოვთ ნაწარმოებში ხო ეს медаლი ჰექსლეის ყურადღებასაც იქცევს ყולםიც ის რომ ელის აქვს ეს რაღაც უნიკალური медаლი ეს медаლი სინამდვილეში რაღაც სხვა რაღაცის სიმბოლოა ეს медаლი მე-12 საუკუნის თარიღდებაო ხო აი ისევე როგორც ელი არ არის ერთი თაობის ნაკოფი ელი რაღაცა დიდი გზის ნაკოფია ამიტომ მისი медаლი მასთან რჩება და ყველაზე გენიალური ფინალი melis kritits am tavrebs sheidzleba itkvas nikol ortkipanidze am saotsar nazarmoebs elis khom upro sheephereboda rom nisi perple sadmen nikolos baratashviliis zeglis akhlos mimoebniat ratom nikolos baratashvili ar aris shemtkhovit imito ro modi tvkat pirdapi nabtkveni bulbuli vitatara khom rogor samgobs nikol ortkipanidze eli mchxorebis pedistsera асэ атара николос бараташвилиц асეთი сулиэриоблобиთა და ტკივილი ცავსე იყო николос бараташвилиц ხומר დაგავიცხდათ ისიც სამშობლოგან და შორს გარდაიცვალა სხვათა შორის გაცილებით გვიან ჩამოასვენეს მისი ცხედარი 엘ის ცხედარი ვერცხი ჩამოიტანეს მაგრამ მე ვიტყოდი ნიკოლოზ გიფენძემ ჩამოიტანა ეს შეხედარი. საერთოდ ნიკოლოზ გიფენძე უცნაური კაცია. გახსოვთ ფილოსოფოსი ან დედაკაცი, რომ წუხს, ბოლოს დიდებული ადამიანები უძეგლოდი კარგებიან. თვითონ ისე ძეგს უძგამს ფილოსოფოსენ დედაკაცით. ამ ქალს რომ მემგონი небесмерквиის ზეგზე უფრო цwirფასია. დაუკვირდით ფინალს შელოცვა რადიოთი. ზუსტად Amperps aqris am natsarmoebit sakartvelos miq's nikol ortipanze ubrunebs elis tkils da kidevert ragatsas shegwaxsenebs shelochva zalian intimuri aktia Tanamedrove civilizaciiasda radio talghes er, is ver gada aks. Kiteb sheileba sva ramesats ambobs Nikol Ortkipanidze. Ikne mashin protsa evropa tekhnologizatsiis gzazia chvenise shelotsvebis epokhashi vtskhovrot, magra ertiram faktia Nikol Ortkipanidzeistvis es shelotsva ragats zalyan zmindas tanda ditan aris gaigivebuli. A uh, dges аmit davasrulot samtsukharot arqopnes dro 15 tsuti tunda siujetis gadmosatsemata shemde gakvetilze chven visaubrot rogor tsers qualaper amas nikol ortkipanidze rogor tsers da ra khatru effekt sachtens mkitkhvelze es nazarmoebi ამიტომ ეხლა დროებით გემშვიდობებით. მე გთხოვთ წაიკითხოთ გულდასმით შელოცვა რადიოთი და შემდეგ გაკვეთილზე ხატრული თვალი შევხედოთ ქართული წერლობის ამ გამორჩეულ წექს. მადლობა ყურადღებისთვის.